სამი შეცდომა, რაც ახალგაცნობილ ადამიანთან ხშირად გვემართება. ბოლო ყველაზე მნიშვნელოვანია, ასე რომ ბოლომდე უყურეთ ვიდეოს. პირველი, საკუთარ თავზე ზედმეტად ბევრი ინფორმაციის გაზიარება. შეხვედრის დასაწყისში შეიძლება სურვილი გქონდეს, რომ ბევრი რამე გაუზიარო, მაგრამ ყველაფერს ერთდროულად ნუ მოუყვები, რადგან შეიძლება სხვა ადამიანმა ეს ინფორმაცია სტრატეგიულად გამოიყენოს. მეორე, თავის წარმოჩენაზე ზედმეტი კონცენტრაცია. ზოგ ადამიანს, რადგან უნდა რომ თავი წარმოაჩინოს, მარტო თვითონ საუბრობს და მეორე ადამიანს საუბრის საშუალებას არ აძლევს. უბრალოდ ეცადე რომ საუბარი დაბალანსდეს. მესამე და ყველაზე მნიშვნელოვანი, იმედების წინასწარ შექმნა. ხშირად ჩვენ ახალგაცნობილ ადამიანებს ზედმეტად დიდ მოლოდინებს ვუკავშირებთ. შენი გონება ქმნის ილუზიას მეორე ადამიანზე. თუ როგორ დამეგობრდებით სამუდამოდ, როგორ წახვალთ სამოგზაუროდ, როგორ გაატარებთ დროს ერთად და ასე შემდეგ. არ აყვე შენი გონების პროექციებს. გამოვიწერე ჩემი გვერდი მეტი საინტერესო ვიდეოსთვის.